Eterchia Kurieri Tormentsadze Batumi Sheratonis studiidan akhalambebs me Irakli Maisuradze gagatsnomt. Brali zaqenebulia 2 dghis cin dagavebul fotografebs Gia and Natia Gedenidzeebs, Georgi Abdaladzesa da Zurab Kurtsikidzes jashushoba edebat brala damtsutebshi shinagan sakmeta saministroshi specialuri briefingi iqeba, romelsats pirdapir eterchi shemokhavazot. Sakartvelos shinagan sakmeta saministros Kondazuris departamentis mir dagavebulebi arian. Irakli Gedenidze President's administration's press ambassador's photography. Missy Meugle, Natia Gedenidze, Zurab Kurtsikidze, European photo agent, Sarmad Gelin, Sakartveloshi, da Giorgi Abdaladze, Sakartvelos agareu, Sakmetas samistros photography. Gamodzebis mir dadgenili arom Zurab Kurtsikidzes kavshiri aks, Rusetis Federatsiis tavdatsvis saministros, tavari sadazoro samartvelos tanavshomlebtan, kerzot, Sakartvelos samartadamtsavi organobis mir, jashushobis braldebit zevril. Sinitsin and S Okrokov. Asave dadgenilia Zurab Kurtsikidzes kavshiri Rusetis Federatsiis mokhalakheebtan, romlebsats dakavebuli pirebi soret Kurtsikidzes meshoobit gadasemden saidulo informatsiebs. Kerzot materialuri anazgaurebis apasurat Irakli Gedenidzem da Giorgi Abdaladzem, romlebits tsarmoadgenden sajaro mokheleebs, samsakhureobrivi movaleobebis gankhortselebis protsesshi. Შეძლეს საიდუმლო ინფორმაციის შემცველი დოკუმენტების ფოტო გადაღება და შემდეგ მათი კურციკიძესთვის მიწოდება, რომელიც აღნიშნულ ინფორმაციას მოსკოვში აგზავნიდა. Ირაკლი გედეინძის და გიორგი აბდალაძის პირადი ნივთების ჩეკისას, ასევე მათ კომპიუტერში არსებული მასალების შესავლისას აღმოჩენილი იქნა პრეზიდენტის ადმინისტრაციული შენობის ნაწილის სქემატური ნახაზის ფოტოსურათები. Prezidentis gadaadgilebisa da prezidentis marshuti detalebi prezidentis shekhvedrebisa da vizitebis taupadze da aseve sva saibdunobis shemtsveli informatsia. Agnishul sakmesan dakavshirebit Kondazuris departamentshi midinareobs gamodzieba sakmeze akhali detalebis dadgenis mizdit. Madlobt. Შეგახსენებ თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩატარებულ სპეციალურ ბრიფინგს სამართალდამცველებმა განაცხადეს, რომ დაკავებულებს კავშირი ჰქონდათ სამართალდამცველების მიერ ძებნილ რუს აგენტებთან, ასევე დაკავებულებს ბრალადედება საიდუმლო მასალების გადაღება და ფოტოასლების უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებისათვის გადაცემა. სპეციალური ბრიფინგის პარალელურად შინაგან საქმეთა სამინისტროში მტკიცებულებებიც ვრცელდება. მე შეგახსენებ ცენტრომ კონტრდაზვერვის დეპარტამენტი მუშაობას განაგრძობს დაკავებული ფოტოგრაფებს ასევე ბრალდებათ პრეზიდენტის სამუძრაო მარშრუტის შესახებ ინფორმაციის მიწოდება სპეცსამსახურებისათვის. Specialul briefing is paralel cu cine a gândit să acumeze samnistrul. Am tăcut cebule pe bici gaurcela, nino sampurașul își aubrăv spirda birocrației. Tiac cam atât de bici informații tradiționale populare. Stropator reportier Zurab Kurtsikidze cavșiri condam. Rus mokala captain romosat ați udită garco informații epse da poate epse kidan că trebuie să gândim la bășii grebda. Șase bămis saz gaurce. Zurab Kurtsikidze a seve cam atât de bici informații dat geniliari strom. Trebuie să gândim la bășii tânăm strombuda președintis administrației. Fotograftan Irakli Gedenidzesdan da aseve fotograf Giorgi Abdaladzesdan da mat mier gadaghebul fotoebs agzavnida Moskovshi tavis kavshirtan. Tumsa rogorc aghiarebit chvenobashi ukve qveba tavad Irakli Gedenidze, shemdgomshi ukve Zurab Kurtsikidze matgan moitkhova rom am gadaghebul fotoebze upro detaluri informatsia mieetsodebina, razets ukve Irakli Gedenidzes tkmit man uari utkhra, tumsa ukve Zurab Kurtsikidzes mkhridan am qvelapert moqva shantazhi da Zurab Kurtsikidze Irakli Gedenidzes utkhravim shemtkhovashi tu mis mier davalebas ar sheasrulebda mashin is aghebuli tankha da aseve informatsiebi romosats mas atudi da sazogadoebis tsinashe iknoboda gamomseorebuli aseve satelefono chanatserebits utseldeba sadats Zurab Kurtsikidze Giorgi Abdaladzesats da Irakli Gedenidzesats tkhovs ukve rom რომ საბანკო რეკვიზიტები გაიგზავნოს კონკრეტულ მისამართზე. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ აღიარებითი ჩვენებები, რომელიც გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ამ საჯარო სამსახურში მოვედი, იგი უფრო დამიახლოვდა, ჩემთან კონტაქტი გააღშირა და შემომთავაზა ფოტოების მიწოდება პრეზიდენტის ღონისძიებების და სტუმრების
გადაღებული რობისას გადაღებული ფოტოების. Ამის შემდეგ შესაბამისი ღირებულების ანაზღაურების სანაცვლოდ. Რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ მან უკვე მოითხოვა ამ მიწოდებული ღონისძიებების და ასე შემდეგ ფოტოების გადაღებული ფოტოების კომენტარის გაკეთება, მინაწერების გაკეთება. Შემდეგ შესაბამისი ანაზღაურების სანაცვლოდ. Ამის შემდეგ უკვე გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ ზურა მოითხოვა სხვა ინფორმაციების მიწოდება, რომელიც უკვე აღარ შეეხებოდა ჩემს პროფესიულ მოვალეობას, ანუ ფოტო გადაღებებს. Უკვე მივხვდი, რომ ეს იყო სპეცსამსახურებთან კავშირში და კიდევ უფრო ის გამიძაფთა ეს ცნობა, რომ ეს ვიცოდიან ფოტოებს იგი აგზავნიდა მოსკოვში ფოტოსააგენტოში. Მე ვუთხარი ამაზე უარი, რომ ამ ინფორმაციას არ მივაწვდიდი, ეს არ იყო ჩემი მოვალეობა, მაგრამ მან ფოტოებზე გადახდილი თანხებზე მოწერილი ხელი შემახსენა და მითხრა, რომ ამ ინფორმაციას და ხელმოწერას გამოიყენებდა ჩემს საწინააღმდეგოდ, ანუ შანტაჟის ენით გამესაუბრა. Ჟასედაც უკვე შევშინდი და ურთიერთობა გავაგრძელე. Შემდეგ ზურამ მომთხოვა ეს საბანკო ანგარიშები ჩემი, რათა თანხები გადმოერიცხათ. მიზეზი ის იყო, რომ ხელზე თანხის გადახდა ექნებოდა შემდგომში შეუძლებელი. ჩემი მეუღლე ირაკლი გედენიძე მუშაობდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსამსახურში ფოტოგრაფად და იღებდა ფოტოებს პრეზიდენტის და მაღალი რანგის სტუმრების შეხვედრებისას. ამ ფოტოებს აწოდიდა თავის ძველ მეგობარ ზურაბ ქურციკიძეს, რომელიც ამაში უხდიდა თანხას. ზურაბმა მას თხოვა დამატებით ინფორმაციის მიწოდებაც. ბოლო პერიოდში ასევე ზურამ მოსთხოვა საბანკო ანგარიშის გახსნა, რომ მათი ანაზღაურება არ მომხდარიყო ხელიდან ხელში. როგორ ხო ზურა? ნიშა შეგურა ხერხი. აა ნენე. ო შეიძლება ერთი სამარზე გადააგზავნო შენ საბანკო რეკვიზიტები, რომ ვერი ფრანკფურტიდან გამოგიგზავნო პირდაპირ ფული. აა კი, შემიძლია, მაგრამ ხომ გაშივა და შეიძლება ნაცხადაურო. კენ გავგზავნე შენ ის რეგულირებადი. კი, უშინ გავგზავნე. დაუფორვარდე ბანკიდან მოწერილი იმეილი პირდაპირ. აჰა, ხო. მივაწერე რეკვიზიტი ბანკოს კეშოთ ეტრ გედენ ესეკტრა. ოზურა, მისამ ელმისამას გამოგიგზავნე და მაგაზე გავგზავნე შენ საბანკო რეკვიზიტი, რა ფული უნდა გამოგიგზავნე ფრანკფურტიდან ან ძველიდან. ნია, და შენ ანგარიშზე აღარ აგზავნე, ან ადრეო იყო? არა, არა. შენ უთხარი, რომ ამ ბიჭმა თქვა, რომ ანგარიში არ მაქო. ხო. და მე ჩამერიცხე თქვა თქო რა, ესე. მე არ გამომიგზავნე კაცო, ეს ეგრე არ არის. მიიხლა კანტორა არა, თუნდაც ზუსტად გამომიგზავნე. ძალიან ბანკში მიდიდა გამოვარდი და რა უნდა იმის. აი და ფოტორეპორტიერების პირადი ნივთების ჩხრეკისას ასევე ამოღებული არის სამი დოკუმენტი და გამოძიების ინფორმაციით აქედან ორი არის საიდუმლო დოკუმენტი.